მოგესალმებით შაბათის საღამო მშვიდობისა. ეთერშია ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი 2477 გათამაშება. მე გახლავართ ნინო პოდჟევსკაია. გამარჯობათ. დღეს ჩვენი ჯეკპოტი შეადგენს 159669 ლარს. მეორე საპრიზო კატეგორია გახლავთ 38000 ლარზე მეტი, რაც საკმაოდ მიმზიდველი თანხაა. მოდით მე ეხლა დავიწყებ რიგით 2477 გათამაშებას. თქვენ ჩაუჯექით თქვენს მიერ შეძენილ და შევსებულ ბილეთებს. დაელოდეთ ლოტოტრონის მიერ გამოვლენილ დღევანდელ კომბინაციას და ვნახოთ რამდენ ადამიანს და ვის გაუმართლებს დღეს. მოდით აბა დავიწყოთ. 1 2 და 3. ამუშავდა ჩვენი ლოტოტრონი. მე გადავინაცვლებ მასთან ახლოს და თქვენთან ერთად დაველოდები დღევანდელი გათამაშების ბურთებს. აბა ვნახოთ პირველი რა ბურთი ჩამოვარდება. მოემართება პირველი ბურთი, რომლის ნომერიც გახლავთ 6. 6. ვნახოთ მეორე გათამაშების ბურთი 31. მაშ ასე 6 და 31. მესამე ბურთიც გზაშია და ის გახლავთ ნომერი 8. მუშაობს ჩვენი ლოტოტრონი. და მეოთხე ბურთი ნომერი 3. ველოდებით მეხუთე ბურთს. ნახოთ თუ ამოვა დღეს ოქროს ბურთი. ოქროს ბურთი დღეს არ ამოვიდა, მაგრამ გადმოვარდა ბურთი ნომერი 18. მაშ ასე მოდით გადახედეთ თქვენს მიერ შევსებულ ბილეთებს. მე კიდევ გავიმეორებ 6, 31, 8, 3 და 18. მანამდე სანამ გამოცხადდება დღევანდელი გათამაშების შედეგები, მე მინდა შეგახსენოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის შეძენის ყველაზე მარტივი გზა, სადაც არ უნდა იყოთ, ყველგან სადაც თქვენ ხართ ქსელთან და ნეტში, შეგიძლიათ შეიძინოთ ონლაინ ლოტოს ბილეთი ლოტო.გ-ზე. შეხვიდეთ, თუ არა ხართ დარეგისტრირებული და ვერიფიცირებული, გაიაროთ ვერიფიცირება და შემდეგ შეიძინოთ ბილეთები და ითამაშოთ ონლაინ. მაშ ასე შედეგებიც უკვე სახეზეა. დღევანდელი გათამაშების შედეგების შედეგად მოგებულია 531 ბილეთი. ასევე მესამე კატეგორიაში გათამაშდა ერთი მოგება 253 ლარის ოდენობით და საკმაოდ კარგი მოგებაა, მინდა გითხრათ, შაბათი დღის საღამოსთვის თქვენ შეგიძლიათ ეს თანხა თქვენ ახლობლებს, თქვენ შვილებს ან თქვენ თავს დაახარჯოთ. მაშ ასე გახსოვდეთ იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება კი შეუძლია ყველას და ლოტოს ყველაზე იოლი შეძენის გზა გახავთ ლოტო.გ. დროებით.